ფანტაზია იყო რომ გაგოკეთებინა ფესტივალი ჟურნალისტებისთვის. მე ბევრი ვიფიქრებ და მივხვდით რომ სტორიტელინგი იგივე ამბისთხრობა ეს არ არის უნარი რომელიც მხოლოდ ჟურნალისტებს ჭირდებათ. ზეგ თბილისის სტორიტელინგ ფესტივალი არის პირველი საერთაშორისო ამბისთხრობის ფესტივალი ჩვენს რეგიონში. ბევრი ვიფიქრეთ და მივედით უნიკალურ სიტყვამდე ზეგ, რომელიც ძალიან კარგად ესადაგება თვითონ ამბისთხრობას, გრძელი სიტყვა მოკლე თითქმის, რასაც სხვები ოთხ სიტყვაში ამბობენ, ქართველებმა ერთ სიტყვაში ჩავატიეთ. ვფიქრობ, რომ ნებისმიერ პროფესიის ადამიანი თავისთვის საინტერესო ნაწილს აღმოაჩენს ამ ფესტივალზე. ჩვენ ყავს მომხსენებლები და სპიკერები აბსოლუტურად სხვადასხვა სფეროდან, დაწყებული განათლებით, დამთავრებული კინოინდუსტრიით, ფოტოგრაფია. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ამ ეტაპზე სპიკერების მოლოდინები. ამბობენ, რომ ის, რომ ეს ფესტივალი ტარდება საქართველოში, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყავს სტუმრები როგორც აზერბაიჯანიდან, ასევე სომხეთიდან, უკრაინიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ბრიტანეთიდან, ჰოლანდიიდან. ის აღფრთოვანება, რაც მათ აქვთ აქ ჩამოსვლის, ეს არის ძალიან გადამდები. სამსადისი არის ძალიან აქტიური, აღარ გძინავს არც დღე, არც ღამე, ვართ 24 საათიან მუშაობის რეჟიმში, იმისთვის რომ იმ ადამიანებს, ვინც იყიდა ბილეთი ჩვენი ფესტივალისთვის და გეგმავს რომ დაესწროს ფესტივალს, ყველაფერი დავახვედროთ ისეთ მაღალ დონეზე, როგორი მოლოდინიც ჩვენს სტუმრებს აქვთ.